с юридической точки зрения, наши действия являются абсолютно обоснованными и легитимными. Более того, они являются необходимыми. Россия веками играла в Кавказе в целом весьма позитивную, стабилизирующую роль. Так было в прошлом, так будет и в будущем. Пусть никто даже не сомневается. Это война или миротворческая операция? Это вообще защита миротворческих сил России. Осетия наша, Россия, Осетия это Россия. Я подписал указы о признании Российской Федерации независимости Южной Осетии. Гэс русетна официалу над Гаагета из назад титкмис оцит лизганного ваши парули хасяки фонда. Русет сурс дашало сакатвело. Та дасустевол на кэганам. Саболор уарит хвастаму гидеблобазе. Ես შეიძლება ვთქვა, რომ საქართველოს არ გააკეთა ყველაფერი იმისათვის, რომ ეს ფაქტი არ მომხდარიყო. საქართველოს უნდა გაეთვალისწინებინა კავკასიაში რუსეთის ინტერესები. Და რა არის ეს ინტერესები, რომელიც ჩვენ 20 წლის განმავლობაში არ გავეთვალისწინეთ? Россия хотела бы видеть Грузию независимым, суверенным, нейтральным государством. ეს განცხადება რუსეთის ელჩმა საქართველოში ცნობილი ჯაშიშვილის სკანდალის შემდეგ 2007 წლის თებერვალში გააკეთა. Вячеслав Коваленком პირდაპირ თქვა, რომ რუსეთი საქართველოსგან დასავლეთთან ინტეგრაციაზე უარის თქმას ითხოვდა. და სანაცვლოდ მზად იყო ეღიარებინა საქართველოს სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა. საქართველოს უმთავრესი ამოცანა სწორედ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, სუვერენიტეტი და უსაფრთხოება. ეს განცხადება ალბათ ქვეყანაში სერიოზული განხილვის საგანი იქნებოდა. საქართველო-რუსეთის ურთიერთობა სხვა მაგალითებით რომ არ იყოს სავსე. ცხინვალის მოვლენებამდე 87 წლით ადრე, 1920 წელს, რუსეთმა საქართველოს დამოუკიდებლობა სცნო. დოკუმენტზე ხელმოწერის აუცილებელი წინაპირობა ერთადერთი იყო: საქართველო ნეიტრალური ქვეყანა უნდა გამხდარიყო. მაშინ საქართველომ დააკმაყოფილა რუსეთის მოთხოვნა. ქვეყანა ინგლისისა და საფრანგეთის ჯარებმა დატოვეს. ხელშეკრულების დადებიდან 6 თვეში რუსეთის წითელმა არმიამ საქართველოს ანექსია მოახდინა. იმ დღიდან 70 წელი საქართველო რუსეთის ოკუპაციის ქვეშ ცხოვრობდა. 1989 წელს საბჭოთა კავშირის პრეზიდენტმა მიხეილ გორბაჩოვმა გარდაქმნა დაიწყო და საჯაროდ განაცხადა, რომ ქვეყანა დემოკრატიის გზას დაადგა. თუმცა ამის საპირისპიროდ თბილისში მშვიდობიან დემონსტრაციას ტანკებით და სადესანტო მოედანზე დივიზიის მებრძოლებით გაუსწორდა. ასას 92 წელს პირველი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას დამხობა ძალიანად რუსულმა სპეცსამსახურებმა დაგეგმეს და გააფინანსეს. ხოლო იმიტომ, რომ საქართველოს საბჭოთა კავშირიდან გასვლას კეთმოდა. ეს უკვე 1992 წელია, აფხაზეთში, გაგრის დაცემის კადრები. ამ მოვლენებამდე ზუსტად ერთი თვით ადრე სოჩში სამშვიდობო ხელშეკრულებას ხელი მოაწერეს სახელმწიფო მეთაურმა ედუარდ შევარდნაძემ, აფხაზეთის ავტონომიის ხელმძღვანელმა ვლადისლავ ყარდიმმა და რუსეთის პრეზიდენტმა ბორის ელცინმა. მშვიდობის გარანტი რუსეთი იყო. მაშინ ყველას ეგონა, რომ აფხაზეთის ომი დამთავრდა. ზუსტად ერთ თვეში გაგრა რუსმა სამხედროებმა, აფხაზებმა და ჩრდილო კავკასიელმა მოხალისეებმა აიღეს. ქართველი მშვიდობიანი მოსახლეობიდან ის გაქცევა ვერ მოასწრო ამოხოცეს. მეორე ხელშეკრულება 1993 წლის ივლისში დაიდო. სამშვიდობო ხელშეკრულების შესრულების მთავარი გარანტი ისევ რუსეთი იყო. ამ ხელშეკრულებიდან თვენახევარში სოხუმის შტურმი დაიწყო. ქალაქის აღების გეგმა რუსეთის თავდაცვის სამინისტროს გენერალურ შტაბში, მოსკოვში იყო შემუშავებული. რუსეთის შუამავლობით დადებული ორი ხელშეკრულების შედეგი 300,000-ზე მეტი დევნილი და 10,000-ობით მშვიდობიანი ქართველი სიკვდილი აღმოჩნდა. არც ერთი ხელშეკრულების ჩასვლაზე რუსეთს პასუხისმგებლობა არ აუღია.
Машин რუსეთის საქართველოსაგან დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობაში შესვლას ითხოვდა. სწორედ ამის გამო დასაჯა საქართველო. სწორედ ამის გამო აქეზებდა კრემლი აფხაზ სეპარატისტებს ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ. რუსეთის მაშინდელმა პრეზიდენტმა ბორის ელცინმა შევარდნაძეს შეხვედრაზე პირდაპირ უთხრა, რომ თუ საქართველო არ შევიდოდა დსთ-ში, მოვლენები აფხაზეთით არ დამთავრდებოდა. საქართველოს საზვარი რიკოთის უღელტეხილზე გაივიდა. აჭარაში იქნებოდა ასლან აბაშიძე. სამეგრელოსა და იმერეთში ზვიად გამსახურდია. აფხაზეთში არძიმდა, ცხინვალში ლიუბიხ ჩიბიროვი, ხოლო დანარჩენ საქართველოში ედუარდ შევარდნაძე. ოთხი ვარ კავკასიის ლიდერები და ისი ვიჩახით. ხო და რუხა მომეცი დაიმდა და ქართველოს. გადეს გადააფარა სამაგიდაზე და და წითელი ხაზია გავლებული. წითელი ხაზი ციფის ვიარიროა მთა. ამ მთას მიყვება. ხო და ესე გავყოთ შვაზე საქართველო. აქეთო შემიყავიო და იქეთო ზვიადიო. მაშინ ქართველები ვიცით, რომ რუსეთთან ხუმრობა არ შეიძლება. დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობა ახლა დაშლილი საბჭოთა კავშირის მემკვიდრე უნდა ყოფილიყო. ამ მოვლენის შემდეგ საქართველოს დამოკიდებულება რუსეთს მიმართ კარდინალურად შეიცვალა. ედუარდ შევარდნაძემ რუსეთს მისცა ყველაფერი, რასაც მეზობელი ითხოვდა. საქართველომ ხელი მოაწერა კოლექტიურ უსაფრთხოებაზე ხელშეკრულებას. თავდაცვის მინისტრად რუსეთმა საქართველოში ვარდიკო ნადიბაიძე დანიშნა. უშიშროების მინისტრად იგორ გიორგაძე, ხოლო შინაგან საქმეთა მინისტრად ჩოთა კვირაია. თავარი იმედი ის იყო, რომ ამით ასეთი აი რუსეთთან ასეთი მჭიდრო ურთიერთობით, აი ჩვენი ვექტორის მოსკოვისკენ შეტრიალებით, ჩვენ აფხაზეთს მშვიდობიანი გზით დავიბრუნებით ის რაც ბრძოლაში და ომში დაიწყება. ორი წლის განმავლობაში ქართულ პოლიტიკას თავიდან ბოლომდე მოსკოვი მართავდა. შევარდნაძის მთავრობის წევრები გაწეული სამუშაო სანგარიშებს პირდაპირ მოსკოვს აბარებდნენ. ასეთი რამ საქართველოში საბჭოთა პერიოდშიც კი არ ხდებოდა. საქართველომ ხელი მოაწერა რუსეთის სამხედრო ბაზების საქართველოში 25 წლის განლაგებას. ამ ხელმოწერაში მხოლოდ ერთი პირობა იყო ჩადებული. აფხაზეთში საქართველოს იურისდიქცია უნდა აღდგენილიყო. შევარდნაძე ამბობდა, რომ საქართველო რუსეთის სტრატეგიული პარტნიორია. ათასღას 94 წელს ენგურზე საქართველოს თანხმობით რუსეთის სამშვიდობო ძალები ჩადგნენ. როგორც რუსეთი ამბობდა, ამას აფხაზეთში ქართველი დევნილების დაბრუნება უნდა მოხდოდა. Главное сейчас, чтобы миротворческие силы помогли эффективно обеспечить возвращение беженцев. თუმცა როგორც აღმოჩნდა, იქ სამხედროები მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის გამოჩდნენ, რომ საქართველოს საზღვარი ენგურზე სამუდამოდ გაელოდ. რუსეთი, რომელიც საქართველოსთან პირისპირ იყო დაჩენილი, არც ერთ შეთანხმებას არასოდეს არ ასრულებდა. ლაპარაკია პრიმაკოვთანაც, ლაპარაკია სხვა ძალიან მაღალი რანგის პირებთანაც და მათი აი ესეთი კითხვითაც კი დამსვე, ბუნებრივია ეს არ ხდებოდა ოფიციალურ მოლაპარაკებებში ფორმატში. აი რა არის ფასი? რა ფასი გინდა საქართველოსგან, რომ ჩვენ ნორმალურად გამეთან? არ ქონდათ ამის პასუხი, არაფერი ესეთი ფასი არ არის. აი თქვენი ფასი ჩვენთვის არ მუშაობს. ჩვენ რასაც ვიტყვით, აი ის იქნება, ისე გაკეთდება და რა იმას არ გევაჭრებით. ჩვენ აი გადავწყვიტეთ, რომ თქვენ იქნებით ესე მდგომარეობაში, რომ ჩვენთან გეკნება დაძაბული ძიმე მდგომარეობა, იმიტომ რომ ჩვენ ამას ხელიდან არ გავუშვებთ ამ თქვენ სეპარატისტულ ნაწილებს, რომელიც მაქსიმე ინიცირებული და თქვა პროვოცირებული იყო ორივე აფხაზეთის და ოსეთის. და შესაბამისად ამიტომ ლაპარაკი იმაზე, რომ რაიმე უკეთესობა მოხდებოდა, შეუძლებელი იყო. შესაძლებელი იყო უარესობა არ მომხდარიყო, რაც ის გამოც მაგალითად ჩვენ შევედით ესეთებს. მაშინ საქართველოს მათ მოკავშირეები ხავდა და მათ არც არავინ ეძებდა. ედუარდ შევარდნაძის მთელი პოლიტიკა ერთ საკითხზე იყო ორიენტირებული. მოეპოვებინა რუსული პოლიტიკური ელიტის კეთილდანწყობა. კავკასიაში რუსეთი ერთადერთი მოთამაშე იყო. ის იურიდიულად აღიარებდა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, მაგრამ მოქმედებით
საწინააღმდეგო პოლიტიკას ატარებდა. მიმდინარე პროცესებში ერთადერთი დასკვნის გაკეთება იყო შესაძლებელი. კონფლიქტურ რეგიონებში რუსეთის აბსოლუტური მმართველობა საქართველოს მთლიანად ხდიდა დამოკიდებულ სამ ქვეყანაზე. რუსეთის ხელისუფლებაში ნდობის მოპოვების ყოველგვარი მცდელობა უშედეგო აღმოჩნდა. სუსტი საქართველო რუსეთისათვის იდეალური იყო, ასე ხომ ყოველთვის გააკონტროლებ ქვეყანას. სწორედ ეს არის რუსული პოლიტიკის მთავარი ამოსავალი წერტილი. რუსეთი გარდა სეპარატისტული რეგიონებისა, ცენტრალური ხელისუფლების წინააღმდეგ კარგად იყენებდა აჭარის მმართველს ასლან აბაშიძეს, რომელიც ამაყად ამბობდა, რომ რუსეთის არმიის გენერალი იყო. გავინახეთ, რომ არაფერს ვერ ვახცევთ ჩვენ და აფხაზეთში არაფერი არ ხდება. პირიქით, საქმე სულ უფრო და უფრო უარესობისკენ მიდის. ჯარის შენებლობაში ჩვენი მინისტრი დადიოდა მოსკოვში ორგვირაში ერთხელით იყო, არაფერი არ მივიღეთ. მერე ჩვენ დავიწყეთ ნელ-ნელა ყურება დასავლეთისკენ უფრო ინტენსიურად იმის მოლოდინში, რომ დასავლეთი დაგვეხმარება რაღაცაში. 1995 წლიდან კავკასიაში დასავლეთის ინტერესები ნელ-ნელა გაჩნდა. ევროპა ბუნებრივი რესურსებით მდიდარ შუა აზიაზე რუსეთის გვერდის სავლით გასასმელს ეძებდა. ქვეყანას შანსი გაუჩნდა. ახალ ვითარებაში საქართველო თუ საკუთარ ადგილს იპოვიდა, მაშინ მისი უსაფრთხოება და მომავალი სამუდამოდ უზრუნო ყოფილიყოდა. 1995 წელს, როდესაც პირველი ნავთობსადენის პროექტი გაჩნდა, რუსულმა სპეცსამსახურებმა თავშივე გადაწყვიტეს დამოწყების შახშობა. სახელმწიფოს მეთაურის ედუარდ შევარდნაძის მანქანა აფეთქდა. მომენტს გადარჩენა, მე მადლობა ვუთხარი და ლაპარაკი თითქოს დამთავრდა და მოიცავ არა, მე არ დამთავრებია ლაპარაკი. და ჩამოვარდო სიტყვა ნავთობსადენზე. დაანებეთ თავი კასპიის ნავთობზე საუბარს და ლაპარაკს საერთოდ. მიიხილავთ ამ საკითხს. იმიტომ რომ რუსეთია დაინტერესებული რომ ეს ნავთობმა გაიაროს რუსეთის ტერიტორიაზე. თავდასხმაში ბრალდებული უშიშროების მინისტრი იგორ გიორგაძე აღმოჩნდა, რომელიც რუსეთის სამხედრო ბაზიდან გაიქცა მოსკოვში და ახლაც იქ არის. მას რუსეთის სპეცსამსახურები დღემდე მფარველობენ. მიუხედავად ამისა, საქართველოს მაშინდელმა ხელისუფლებამ ნელა, მაგრამ მაინც დაიწყო დასავლეთთან თანამშრომლობა. რუსეთმა კი ქართული ოკუპირებული ტერიტორიების ათვისებას მოკიდა ხელი. 90-იანი წლების ბოლომდე ჩვენ კიდე არაუშავს ურთიერთობები ქონდა რუსეთთან, დიალოგი მიმდინარეობდა. აი ამ ჩეჩნეთის ომმა, ბოლო ომმა 99 წელს დაწყებულმა და აი პანკისის კრიზისმა ეს ურთიერთობები სულ გააფუჭა და გააუარესა იმდენად, რომ მერე დაიწყო პანკისის ირგვლივ ძალიან დიდი კრიზისი ქართულ-რუსულ ურთიერთობებში, დაიბომბა ეს რაიონი რუსულის ფიფრინავებით. ჩვენი გთხოვდნენ, რომ ოპერაცია ჩაგვეტარებია სამხედრო, ჩვენ ამაზე ვერ მივდიოდით, ეს ახალი პრეზიდენტი იყო პუტინი უკვე მოსული და ეს ჩვენი ურთიერთობები აი კრიტიკულ მასში გადავიდა ვითარებაში. ასე რომ აი 2002-3 წელს უკვე ძალიან ცუდი ურთიერთობები ჰქონდა ჩვენ რუსეთთან. მაგ დროისთვის რუსებმა უკვე დაიწყეს პასპორტების გაცემა აფხაზეთში და ოსეთში. სავიზო რეჟიმი შემოიტანეს ჩვენ საქართველოსა და რუსეთ შორის. გახსნეს კინიგზა სოხუმი სოჩი. ასე რომ ჩვენ ხედავდით უკვე, რომ ეს უკვე საქმე ძალიან ცუდად მიდიოდა. სწორედ ამ დროს რუსეთის მაშინდელი პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი ღიად შეხვდა აფხაზეთის პრეზიდენტობის კანდიდატს რაულ ხაჯიმბას და მხარი დაუჭირა მომავალ არჩევნებში. სეპარატიზმის ფარული მხარდაჭერა იმ დღეს დასრულდა. არანაირი, ასე ვთქვათ, ფასი მისი, რომ გამხდარიყავი რუსეთის მეგობარი, არ არსებობდა. და თვითონ შევარდნაძესაც არ იღებდნენ ისინი მეგობრად. ისევე როგორც შევარდნაძის შემდგომ ვარდების რევოლუციის მერე მოსულ ხელისუფლებას, მიუხედავად იმისა, რომ სააკაშვილსაც ჯვანიასაც ჰქონდა ძალიან დიდი მცდელობა, თუ გახსოვთ პირველ წელიწადში, რომ რაღაცა დადებითი ურთიერთობა დაემყარებინათ პუტინთან, პირველივე შემთხვევაზე, იგივე აჭარაზე, ხო, ეს ურთიერთობა გადაიქცა აბსოლუტურ ანტაგონიზმად. ვარდების რევოლუციის შემდეგ საქართველომ განაცხადა, რომ მისი მომავალი დემოკრატია და დასავლეთთან ინტეგრაციაა,
რაც ქვეყნის უსაფრთხოების მთავარი გარანტიაა. საქართველოს სახელმწიფომ განაცხადა, რომ ის თავის მომავალს ნატოში ხედავს. Амазе ки кремлис политтехнологиებისაგან საქართველოს ასეთი პასუხი მიიღო. Нам не важно, чего собственно добивается этот неприятный человек в Тбилиси. Зачем его терпит народ? И сколько всё это ещё будет у них продолжаться? Россия не ищет новых проблем, тем более на Кавказе. Цена одной пули существенно ниже войны. 2004 წლის განმავლობაში შედარებით ნაკლები იყო ცნეხი ჩვენზე. Ანუ 2004 წლის შემოდგომაზე მოხდა უკრაინის რევოლუცია და იქ უკვე რუსეთის დღევანდელ მთავრობამ დაინახა სასიკვდილო საფრთხე. თუ შევარდნაძის დროს მთავარი პრობლემა აფხაზეთი იყო, რუსეთმა ახლა უკვე მეორე, ყოფილი სამხრეთ ოსეთის საკითხიც გააქტიურა. სამხრეთ ოსეთი 1922 წელს ხელოვნურად შეიქმნა ისტორიულ ქართულ მიწაზე. ოსური კულტურის განვითარებისათვის აქ იმდენად იდეალური პირობები შეიქმნა, რომ 1925 წელს ჩრდილოეთ ოსეთმაც საქართველოს შემადგენლობაში შესვლა მოითხოვა. მათი არგუმენტებით ოსურ კულტურას ყურადღებას ყველაზე კარგად საქართველოში აქცევდნენ. ოსეთის მიწაზე ხარ ბედნიერი, კერძე ლენინის ორდენი ქვენის. თუმცა 1999 წელს, როდესაც საქართველომ დამოუკიდებლობისათვის დაიწყო ბრძოლა, გორბაჩოვის ხელისუფლებამ მიაბოხა საქართველოს წინააღმდეგ აფხაზებთან ერთად ოსების გამოყენებასთან. ზუსტად იგივე სცენარი ამუშავდა ახლაც. ეს 4 წლიდან ცხინვალში კონტროლი რუსულმა სპეცსამსახურებამ მთლიანად აიღო. ხელისუფლებას თითქმის მთლიანად ჩამოაშორეს ადგილობრივი ოსები და რუსეთიდან ჩამოყვანილი კადრებით დააკომპლექტეს. თავრობის თავმჯდომარეც იური მოროზოვი დანიშნეს. უშიშროების საბჭოს მდივნაც გენერალი ანატოლი ბარანკევიჩი. შინაგან საქმეთა მინისტრად მიხეილ მინძაევი. პრეზიდენტის თანამდებობაზე ედუარდ კოკოიტი დარჩა, რომელსაც რუსული სპეცსამსახურები პირდაპირ მართავენ. Признание России и Южной Осетии и Абхазии крайне важно для стабильности на Кавказе в целом. Мы прекрасно осознаем всю ответственность не только перед нашими народами, но и народами, которые проживают на Кавказе. Кавказ это не Балкан. На Кавказе проживает очень много родственных народов. И сегодня те, кто пугают Российскую Федерацию, что последует такая цепная реакция, в том числе и среди народов Северного Кавказа, не будет этого. Цепная реакция может последовать после того, как Россия сдаст и Южную Осетию, и Абхазию. Ყველა ოს, ვისაც ქართველებთან ნორმალური ცხოვრება სურდა, სასტიკად გაუსწორდნენ. მოკლეს უშიშროების საბჭოს ყოფილი მდივანი ოლეგ ალბოროვი. დააპატიმრეს უზენაესი სასამართლოს ყოფილი თავმჯდომარე ალან პარასტაევი, ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი ჯემალ ქარკუშოვი და მისი ძმა ურუზმა ქარკუშოვი. რეპრესიები ოსი ხალხის მიმართ არც ერთი დღეა შეწყვეტილა. ამის შემდეგ რუსულმა დაზვერვამ ტერორისტული აქტები შიდა ქართლის ტერიტორიაზე მოაწყო. ბურში აფეთქები პოლიციის აფეთქებისთვის ჩვენ დავაკავეთ მოგვიანებით რუსეთის სამხედრო დაზვერვის ოფიცერი ბატონი ბოიკო. რუსეთმა ეს არ გაახმოვანა, ჩვენ ყავდა ეს კაცი რამდენიმე კაცი, ჰქონდა ყველა მტკიცებულება. და მე რუსეთმა მოთხოვა ძალიან, რომ იქნებ ყნარად გაუშვათ და ჩვენ დავიწყოთ ეს თემა. ეს იყო ნამდვილი ტერორისტი. მაგრამ ჩვენ ჰქონდა იმედი, რომ რუსეთი ამას დააფასებს. და გავაკეთეთ ის, რასაც ძალიან ცოტა ქვეყანა გააკეთებდა. მე ვფიქრობ შეცდომით ახლა. ბოიკო გადავეცით რუსებს. და ნუ მათ რა თქმა უნდა ის ეგრევე გაუშვეს. ალბათ მე ორდენთეს დაიჯილდოს. ქართულმა სპეცსამსახურებმა გაანადგურეს ორი დივერსიული ჯგუფი, რომელიც შიდა ქართლში აფეთქებებს ახდენდა. 2006 წლის იანვარში რუსეთის დაზვერვამ საქართველოში შემომავალი ელექტროგადამცემი ხაზი და გასაგენები ააფეთქა. თუმცა ვერც დივერსიებითა და ვერც ეკონომიკური ემბარგოს შემოღებით ქვეყანაში არეულობის გამოწვევა ვერ შეძლო. ქართულმა სახელმწიფომ
ცხინვალის რეგიონში, სადაც თბილისის ხელისუფლება ვრცელდებოდა, ეკონომიკური პროექტების განხორციელება დაიწყო. ოსი და ქართველი მოსახლეობის დიდი ნაწილი მხოლოდ მშვიდობას ელოდა. თბილისის მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე შეიქმნა დროებითი ადმინისტრაცია, რომელსაც დიმიტრი სანაკოევი ჩაუდგა სათავეში. ამ რეგიონში ქართული სახელმწიფოს პოზიციები სულ უფრო და უფრო ძლიერდებოდა. მოსკოვმა პოლიტიკური გავლენა თბილისზე მთლიანად დაკარგა. რუსეთმა ვერ შეძლო ქვეყნის ხელისუფლების დამხობა და ისეთი ჯგუფის მოყვანა, რომელიც მისი სატელიტი იქნებოდა. საქართველო სულ უფრო და უფრო უახლოვდება დასავლეთს და უფრო შორდება რუსეთს. საქართველოს მიმართ ინტერესი ყოველისა იმაში მდგომარეობს, რომ დასავლეთის ქვეყნებს არ უნდათ, რომ რუსეთმა მოახდინოს თავისი იმპერიული რეინტეგრაცია, ისე რეინკარნაცია თუ გინდა თქვა. დარჩეს სტატუს-კვო, არ მოხდეს დამოუკიდებელი პოსტსაბჭოური ქვეყნების საზღვრების შეცვლა რუსეთს სასარგებლოდ. აი ეს ამ მთავარი ინტერესი. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ინტერესი არის ნავთობსადენები და ენერგოის, მაგრამ ძირითადი ინტერესი არის დარჩეს ყველაფერი ისე, როგორც მოხდა. დამოუკიდებელი ქვეყნები დარჩნენ დამოუკიდებელ ქვეყნებად, რუსეთი გამიცადეს დამოუკიდებლად, მაგრამ სხვის ხარჯზე არა, მეზობლების ჩაღლების ხარჯზე არა. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, დემოკრატიული ქვეყნები უფრო მშვიდობიანი ქვეყნებია, ერთმანეთს არეულობენ, ეს დღევანდელი პოლიტიკის ერთ-ერთი პოსტულატია. 2008 წლის 3 აპრილს ბუქარესტში ჩრდილოატლანტიკური ალიანსის სამიზნედ გაკეთდა სპეციალური განცხადება, რომ საქართველო და უკრაინა გახდებიან ნატოს წევრები. დეკემბერში საქართველოსა და უკრაინისათვის ნატოსთან თანამშრომლობის ახალი ფორმის მინიჭების საკითხი წყდება. დრო საქართველოს სასარგებლოდ მუშაობს. რუსეთს ერთადერთი გამოსავალი დარჩა: მოახდინოს საქართველოს ოკუპაცია. ამ ნაბიჯით ის საბოლოოდ დამყარებს კონტროლს ევროპაში გამავალ ენერგომატარებლებზე. რუსეთმა გადაწყვიტა სამაგალითო სასჯელი გამოუტანოს ქვეყანას, რომელსაც მიაჩნია, რომ იმპერიის მეზობლად შესაძლებელია დემოკრატიული და სხვა მეზობლებისათვის სამაგალითო სახელმწიფო აშენება. რუსული სპეცსამსახურების გეგმით ქართული სახელმწიფო შემოდგომამდე უნდა დაეთვალიერებდეს. ამ დროის განმავლობაში რუსულ მედიაში არ შეწყვეტილა ანტიქართული პროპაგანდა. აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში უკანასკნელ პერიოდში კიდევ უფრო გაძლიერდა რუსეთის სამხედრო გავლენა. ყველა მნიშვნელოვან თანამდებობაზე სოხუმში და ცხინვალში რუსეთის გენერლები და ოფიცრები დაინიშნა. შემუშავდა საქართველოს ოკუპაციისა და დაშლის გეგმა. ამავე დროს საქართველოსთან ომს არანაკლები მნიშვნელოვანი როლი ექნებოდა რუსეთის ხელისუფლებისათვის. თუ ვლადიმერ პუტინს საკუთარ ქვეყანაში პოპულარობისათვის ჩეჩნების გენოციდი დასჭირდა, მედვედევისათვის საქართველოს დამხობას იგივე მნიშვნელობა ექნებოდა. ცივი ომის დამთავრების შემდეგ რუსეთმა, როგორც ისინი მიიჩნევენ, ბევრი რამ დაკარგა. ამიტომ ეხლა იქ გარკვეული რაღაცა შემობრუნება, გაძლიერება, კუნთებზე ყურება, ძერჟაული სულის კვეთება, დროშებით ფრიალი ქუჩებში არის რაღაც აი კონსოლიდაციის საფუძველი. ამიტომ საზოგადოებას რაღაც მობილიზაციისთვის, კონსოლიდაციისთვის გარეშე მტერი ჭირდება, ეძებს. ეს გარეშე მტერი არის რუსეთისთვის დღეს დასავლეთი და აი პატარა მტერი საქართველო, რომლის, ასე ვთქვათ, დამარცხება მათთვის ისევე აღიქმება, როგორც საერთოდ დასავლეთის სამყაროს დამარცხება. სამხედრო ოპერაცია სეპარატისტულ რეგიონებში რუსეთის მოქალაქეების დაცვის მიზნით გაიწყებოდა. საქართველოს გარშემო რკალი სულ უფრო და უფრო იკრებოდა. 8 აგვისტომდე ცხინვალის რეგიონში დაიწყო ქართულ სოფლებზე თავდასხმები. აფეთქეს ადმინისტრაციის ხელმძღვანელი დიმიტრი სანაკოევი. სეპარატისტების მიერ კონტროლირებადი სოფლებიდან დაიწყეს ქალებისა და ბავშვების გაყვანა. ომის დაწყებამდე სულ ცოტა ხნით ადრე ჩრდილო კავკასიაში ჩატარდა სპეციალური სამხედრო წვრთნები, სადაც სავარაუდო მოწინააღმდეგე საქართველოს. 8 აგვისტოს წვრთნები დამთავრდა, თუმცა სამხედრო ნაწილები როკის გვირაბთან დაბანაკდნენ და კაზარმებში არ დაბრუნებულან. რუსული არხები ყოველდღე გადასცემდნენ, რომ საქართველო ომს დღე-დღეზე დაიწყებდა. დაიწყო ქართული სოფლების დაბომბვა. რუსეთის საგანგებო დავალება თელჩი, იური პოპოვი, რომელიც ცხინვალში უნდა ჩასულიყო და კოკოიტის ხელისუფლება ცეცხლის შეწყვეტაზე დაეთანხმებინა, სამხედრო სეჩი არ ჩავიდა. მან თქვა, რომ მანქანას საბურავი დაეშვა. 7 აგვისტოს ცხინვალში ჩასულ რეინტეგრაციის მინისტრ თემურ იაკობაშვილს რუსეთის სამშვიდობო ძალების სარდალმა მარატ ყულახმეტოვმა უთხრა,
რომ სიტუაცია კონტროლიდან გამოვიდა და ის ოსების შეჩერებას ვერ შეძლებდა. ამ დროს ქართული სოფლები ავნევიდან ნული, ქვემეხებიდან და ნაღმთყორცნებიდან ინტენსიურად იბომბებოდა. როდესაც ოსებმა გაიყვანეს შინდომიანი მოსახლეობის ნაწილი და ბავშვები, ბავშვების ჩათვლით, ეს უკვე ბოლო სიგნალი იყო, რომ რაღაცა საპირებდა. Так что они кмелебеби დაიწყო სწორედ машин, როდესაც დაიწყო колонима შემოსვლა როგის გულებით. ამიტომ მათ არ დატოვეს შანსი იმისა, რომ ესკალაცია არ მოხდეს. ქართულმა სამხედროებმა სიმამაცის არნახული მაგალითები აჩვენეს. რუსული მედია მთელი ამ დღეების განმავლობაში მიხეილ სააკაშვილს ხან სადამ ჰუსეინს ხანაც მილოშევის სადარებდა. გადასცემდა დეზინფორმაციას ათასობით მშვიდობიანი ოსი მოსახლეობის დაღუპვის, მათ წინააღმდეგ გენოციდის მოწყობის შესახებ. რუსეთის ხელისუფლების წარმომადგენლები უკვე ტრიბუნალის შექმნაზე ალაპარაკდნენ, სადაც მიხეილ სააკაშვილი უნდა გაესამართლებინათ. Для нас действующий режим обанкротился. Президент Саакашвили для нас не существует. Он политический труп. Холод ქართული სახელმწიფოს გამძლეობამ და დასავლეთის ქვეყნების არნახულმა მხარდაჭერამ იხსნა საქართველო ხელახალი მთლიანი ოკუპაციისაგან. დღეს უკვე ეს აღარ არის ქართული საქმე, ეს არის სოფლიო მნიშვნელობის პრობლემა. თუ ჩვენ ამას სწორად გამოვიყენებთ, ჩვენ აქედან მიუხედავად დიდი სხვერპლისა, დიდი უბედურებისა, დიდი ტრაგედიისა, დიდი ზიანისა, გამოვოდ გამარჯვება. მაგრამ ეს იყო პირველი თავი ამ დიდი ბრძოლის და პირველი ეპიზოდი. მოთფინება არის ყველაზე მთავარი, რითაც ჩვენ უნდა აღვიჩვენოთ. ათასშვიდასცამეტ წელს დიდი ქართველი მოღვაწე სულხან საბა ორბელიანი საფრანგეთის მეფეს ლუი მე-14-ს სპეციალური მისიით ეწვია და დახმარებას თხოვა. მაშინ ევროპელ მონარქს მხოლოდ ხიმილი მოადგა ბაგეებზე. იმ დღიდან საქართველო ევროპული ცივილიზაციის მოსვლას თითქმის 300 წელი ელოდა. დღეს თავისუფალი სამყარო ჩვენს გვერდით არის.